Komunikacijების მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციით კი დღეიდან ეგრეწოდებული მასთქერია მოქმედ და კომისიის პრეზიდენტის ხატია. ყურაშვილის განცხადებით დღეიდან საქართველოში მოქმედმა საკაბელო კომპანიებმა საერთო ლიცენზიის მქონე მაუწყებლები, რომლებიც მთელი ქვეყნის არანაკლებ 20% ფარავენ, ასევე ის არხები, რომლებიც იმ სამაუწყებლო ზონაში მაუწყებლობენ, სადაც საკაბელო კომპანიების ერთი აბონენტი მაინც ყავს საკუთარ პაკეტში აუცილებლად უნდა ჩართონ. კომისიის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად მასთქერი მთელი ქვეყნის მასშტაბით 117 საკაბელო კომპანიას ეხება. პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის 4 ივნისის განკარგულებით საპრეზიდენტო არჩევნები 2013 წლის 27 ოქტომბერს დაინიშნა. საარჩევნო კოდექსის თანახმად ასევე 4 ივნისიდან ძალაში შევიდა მასთქერიც. საკაბელო კომპანიები ვალდებულები არიან მასთქერი განახორციელონ არჩევნების თარიღის დანიშვნის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის სამართლებრივი აქტის ძალაში შესვლის მომენტიდან 3 დღის ვადაში. ეგრეთ წოდებული მასთქერი 1 წლის წინ არჩევნების წინა პერიოდში ამოქმედდა. მას შემდეგაც საქართველოს პრეზიდენტი განაცხადებს განკარგულებას საპრეზიდენტო არჩევნების დანიშნვის დღის შესახებ. 3 დღის ვადაში შედის ძალაში ეგრეთ წოდებული მასთქერის ვალდებულება და ყველა საერთო ლიცენზიის მფლობელი კომპანია უნდა ჩაერთოს სხვადასხვა საკაბელო ქსელებში. კომისიამ გამოაქვეყნა ყველა ეროვნული მაუწყებლის შესახებ ინფორმაცია, ასევე საკაბელო ოპერატორის შესახებ ინფორმაცია და ვარაუდობთ, რომ ეს პროცესი უმტკივნეულად ჩაიბარება.